ოქტომბერი ძუძუს კიბოს შესახებ ცნობიერების ამაღლების თვეა. თბილისის საკრებულო მრავალი წელია ჩართულია კამპანიაში, რომელიც მიზნად ისახავს ცნობიერების ამაღლებას. ადრეული დიაგნოსტიკა ძალიან მნიშვნელოვანია. აუცილებელია ვიცოდეთ, რომ პროგრამებს, სკრინინგის პროგრამებს სახელმწიფო აფინანსებს და ის სრულიად უფასო არის ჩვენთვის და კამპანიების მიზანიც სწორედ ის არის, რომ უფრო ბევრმა ქალმა გაიგოს უფასო სკრინინგის შესახებ და უფრო ბევრი მივიდეს და სისტემატურად ჩაიტარონ სკრინინგი. დღეს 1 ოქტომბერია, ვიწყებთ ჩვენს ვარდისფერ ოქტომბერს, ვარდისფერ თვეს და მე როგორც ონკოპაციენტთა ორგანიზაციების ხელმძღვანელი, ძალიან ამაყი ვარ, რომ აი ამდენი ადამიანი, ამდენი ექიმები, სტუდენტები, ჩვენი მეგობრები, მხარდამჭერები, ძალიან დიდი გუნდი ვართ შეკრებილი, რომ ერთად გავაერთიანოთ ძალები იმისთვის, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი გადავარჩინოთ, იმიტომ რომ ჩვენ სწორედ მთავარი მიზანი გვაქვს, რომ შენი სიცოცხლე შენს ხელში, ასე ქვია ჩვენს კამპანიას და რატომ? იმიტომ რომ ადრეული სკრინინგი არის სიცოცხლის გადარჩენის გარანტი და გვინდა რომ მოვუწოდოთ ქალბატონებს, რომ დღეიდანვე დაიწყონ საკუთარ ჯანმრთელობაზე ზრუნვა. ყოველწლიურად ეროვნული სკრინინგ ცენტრი ატარებს კამპანიას, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. მოვუწოდებთ ქალბატონებს 40-დან 70 წლის ჩათვლით, რომ მიიღონ ეს ძალიან კარგი შესაძლებლობა სახელმწიფოს მხრიდან და ჩაიტარონ ძუძუს სკრინინგი.